ვა, ბუსკი, შენც აქა ხარ, ჩემო სიყვარულო. რა შვები? აბა როგორ ხარ? შვენი რაც ბოზიშვილო. კანცლერი კანცლერობის პირველივე დღეს ღორიმით დათვრა. კაი რა ღორიმით, ეგ სიტყვა მე როგორ უნდა მითხრა. აუ შენ რო გამოთქმა გაქვს სოფლური როგორ არის ბოზიშვილო. გამახსენე რა. მალე ყველაფერს გაგახსენებ. შენ თვალებში შაშუბეში ხო არა გაქვს? აი მაგას რო ბაზრობ, მერა ვიბრიდები, მენძრევა ისე მეცინება. ეს რა მოაწყო, როგორ გაბედე, ა? კაი, დავლიეთ და თბილისს ჩემი დალევა გაუგვირდა თუ რეებს მიყვები ეხა. აუ ვის ყლე ვინ იყო, როგორ მომათრევდა ბოზიშვილი. დალიე კი არა, ეს რა ჩაატარე პრესკონფერენციის მაგივრად? რა იყო არ გევასე ბუბუსკი? მე ასე კი არა, ისე გისვრი, კანცლერობა კი არა, თავი არ შეგრჩეს.